ახლა კი პირველი ბლოკის მთავარი თემა. ბოლო ორი კვირის განმავლობაში სამუშაო ადგილებზე 3 ადამიანი დაიღუპა. 2016 წლის ზუსტი სტატისტიკა ჯერ არ არსებობს, თუმცა 2011-15 წლების მონაცემები საგანგაშოა. დაშავებულთა და გარდაცვლილთა სტატისტიკაში ყველაზე დიდი წილი მძიმე ინდუსტრიაში და სამშენებლო სამუშაოებზე დასაქმებულ პირებზე მოდის. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ლევან ჟორჟულიანი, შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი, ლინა ღვინიანიძე, EMC სოციალური პროგრამების დირექტორი და ჩართვაზე გვეყოლება უჩა ნანუაშვილი, სახალხო დამცველი. თემაზე თეო ქავთარაძე მუშაობდა. თეო, გისმენთ. საღამშვიდობის, მე პირდაპირ თემაზე გადავალ. საუბარია პარასკევს გამართულ აქციაზე, რომელიც გამართა შრომის პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით. იქ შეკრებილები ითხოვდნენ სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოს და ღირსეულ შრომის პირობებს. ჩვენვე საუბრეთ რეგიონებიდან ჩამოსულ ადამიანებს, მათ შორის იყვნენ სოფელ ზვარეში ჩინური კინიგზის 23 ბიუროში დასაქმებული ადამიანები. მე უბრალოდ მინდა მაყურებელს გავახსენო, რომ სექტემბერში დაახლოებით 100-მდე მუშა იყო გაფიცული ზვარეში. ისინი ითხოვდნენ დამატებითი სამუშაო საათების ანაზღაურებას, შრომითი ხელშეკრულების გაფორმებას და, რაც მთავარია, უსაფრთხოების ნორმების გარანტიას. მოდით ჯერ ვნახოთ ვიდეო და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ სტუმრებთან ერთად საუბარი. კი ბატონო, ნახოთ ვიდეო. ჰესის მშენებლობის დროს ორი მუშა დაიღუპა. მუშა სავარაუდოდ მანქანა დაეჭახა. ქობულეთის შემოვლითი გზის მშენებლობაზე მუშა დაიღუპა. ტვირთის გადმოზიდვისას მანქანიდან ტვირთი ჩამოვარდა და მუშას თავზე დაეცა. მშრომელები იღუპებიან სხვადასხვა ლოკაციებზე, სხვადასხვა ტიპის სამუშაოების შესრულებისას. გამავალი კაბელები და ისინი ძირყვია, წყალში ყრია და საშიშროება არის. ძოსხალთან დამაკავშირებელი იქ დენი გადმოდიოდა და ერთი ორ მუშასაც დაარყადებდა, მაგრამ საბედნიეროდ რო არ დაღუპულა და არ დაშავებულა. წესდასაცმელი გვინდა, ხელთათმანი გვინდა, რამე არ არის, არ არსებობს. ძალიან გაუსაძლის პირობებია. დენთის კვამლი, ქვის მტვერი ერთმანეთში არეული, მეტროში, მეტრონახევარში ადამიანს ვერ ხედავ და ვერანაირ ვერაფერს ვერ ხედავ. ქეუნებიან და ადექი იმუშავე, თუ არა წადის არ. მოვიდნენ ამისი ქართველი შემოწმებები, მოვიდნენ უთხესო, აი ჩინელი დასაქმებელს უთხესო, ეს გააკეთეთ ასე, ეს გააკეთეთ ასე, რომ დასული იყო ნესხინდი უსაფრთხოების გარს. კი, უთხეს იმათღა, ჩვენ ამას გავაკეთეთ, მაგრამ ამის შემდეგ, როცა გავიდნენ ქართველი დამკვირვებლები, ამის შემდეგ იმათმა გააგზავნეს ისევე ისე მუშაობა, როგორც ადრე მუშაობდნენ. და მოვიდნენ იმას, რომ შეიქმნა შრომის ინსპექცია და ყურადღება მოგვაქციონა, იყო ბოლო-ბოლო ჩვენი კანონები დასული. მე პირველ შეკითხვა ლევანთან მექნება. ლევან, თუნდაც ბოლო ორი კვირის გარდაცვალების ფაქტები, მუდმივი გაფიცვები განსაკუთრებით ინდუსტრიულ ზონებში, კარგად აჩვენებს, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ძალიან ძიმე გარემოში, ჭირდებათ სახელმწიფოს დახმარება. თქვენ უკვე ორი კვირა მართალია ამ თანამდებობაზე მუშაობთ, თუმცა დაინიშნეთ, თუმცა აინტერესებს, თუ იგეგმება უახლოეს მომავალში რაიმე ძირეული ცვლილებები, რაც რადიკალურად შეცვლის არსებულ ვითარებას. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. რაც შეეხება შრომის ინსპექციას, მე აბსოლუტურად მესმის ის განწყობა, რაც არსებობს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. თუმცა, როდესაც ვსაუბრობთ შრომის ინსპექციაზე ან მის ამუშავებაზე, სრულ ყოფილი ინსპექციის მიღებაზე, უნდა გავითვალისწინოთ ძალიან ბევრი ფაქტორი. ამასთან დაკავშირებით მე ბევრ ეთერში მისაუბრია და კიდევ ერთხელ მინდა რომ საზოგადოებას განუმარტოთ, რა ხდება ინსპექციასთან დაკავშირებით. 2006-დან 2015 წლამდე ინსპექცია როგორც ინსტიტუტი, ზოგადად უწყება იყო გაუქმებული. ხოლო 2015 წლის ივლისიდან ჩაიყარა საფუძველი ეგრეთ წოდებულ საპილოტო პროგრამას, რომელიც იყო შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის დაქვემდებარების ქვეშ და აღნიშნული, ну, წარმოგიდგენთ, წელიწადნახევრის განმავლობაში ემსახურებოდა შრომითი ინსპექციის ინსტიტუციონალურ განვითარებას. რომ დაგროვებულიყო რაღაც დონის გამოცდილება, რომ ჩვენ თუნდაც ერთ-ერთი ძალიან მარტივი მიზეზი გვაქვს ინსპექციასთან დაკავშირებით, არ გვაქვს არც ერთ უნივერსიტეტში, არც ერთი ფაკულტეტი, რომელიც აწარმოებს შრომის ინსპექტორებს. შესაბამისად, ჩვენ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომელსაც გარკვეული შეხება აქვს უსაფრთხოებასთან, ჯანმრთელობასთან, შრომის სამართალთან, ასე უნდა შეგვეკრიბა და მათგან საერთაშორისო მეგობრების, თანამეგობრობის, ექსპერტების დახმარებით, ტრენერების დახმარებით უნდა გამოგვეყვანა შრომის ინსპექტორები, რომელსაც უნდა მიიღოთ პრაქტიკული
გამოცდილება. მაგრამ ჯერ ალბათ საგანი უნდა ჩამოყალიბებულიყო როგორც ასეთი ბუნებრივია, ხო, რასაც ასწავლე ადამიანს. რასაკვირველია. რომელიც შემდეგ გამოიყენოს როგორც პროფესია. ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი იმისა, მაგალითად, რატომ მუშაობს შრომის ინსპექცია ამ ეტაპზე 2016 წლის ბოლოს. რეკომენდატორი რატომ არის შრომის ინსპექცია? თუმცა როგორც მახსოვს, ეს ყველაფერი დაგეგმილი იყო, რომ თქვათ ეს საპილოტე პროგრამა უნდა დამთავრებულიყო 2016 წლის ბოლოს. და ჩვენ უკვე 2017 წლის დასაწყისიდან უნდა გვეხილა სრულიად სხვა, უფრო ძლიერი, ეფექტური შრომის ინსპექცია. რა ხდება 2017 წლის დასაწყისიდან? 2017 წლისათვის რასაკვირველია, არის სერიოზული გეგმები ინსპექციასთან დაკავშირებით, რომელზეც მიმდინარეობს რასაკვირველია კონსულტაციები, თუნდაც ის რომ ეს არის უკვე ცალკე დამოუკიდებელი დეპარტამენტი და აღარ ექვემდებარება სხვა დეპარტამენტს, ანუ ზედამხედველობის ქვეშ აღარ არის, მას ხავს უფროსი, ასე ვთქვათ, და სტრუქტურულად ჩამოყალიბდა როგორც დეპარტამენტი, რომელიც დამოუკიდებლად ახორციელებს ამ საქმეს, არის უკვე ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ რაღაც დრო გავიდა, შესაბამისად რაღაც დონის ინსტიტუციური მეხსიერება დაგროვდა, ჩატარდა კვლევები და ეხლაც მიმდინარეობს, ჩატარდა უამრავი ტრენინგი, ჩატარდა ასა კვალიფიციის ასამაღლებელი კურსები. თუმცა დრო არის 200-მდე, მესმის ეს ყველაფერი, 200-მდე კომპანია შემოწმდა და მათ შორის ეს კომპანიები შემდეგ რემონიტორინგის გადიან ჩვენთან და ჩვენ ასევე ვამოწმებთ რამდენად გამოასწორეს ან არ გამოასწორეს მათი სპირომები და ის შენიშნები, რომლებიც ჩვენ მათთან ქონდა. ეს სავალდებულო გახდება მათი შემოწმება, ანუ მათ ეცოდინებათ, რომ და უნდა დაექვემდებარონ კონკრეტულ მონიტორინგს. ეს ამ წალსოთ აღნიშნოთ და საზოგადოებრივ ცნობილი უნდა იყოს, რომ ინსპექციის გაძლიერება, ინსპექციის არსებობა იმ ფარგლებში, რა ფარგლებში გვინდა რომ ვიხუროთ, არის გარდაუვალი პროცესი, რომელიც მათ შორის გათვალისწინებული არის ასოცირების შეთანხმებით. ანუ ძალიან მაგალითად 26 დირექტივა ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე დირექტივას ეხება სწორედ შრომის ინსპექციას და აქედან უკვე დამუშავებული არის 7 მათგანი, რომელიც ელოდება დამტკიცებას და ჩვენ ვადა გვაქვს 2019 წლამდე, რომ ამ 26-დან მინიმუმ 4 უნდა იყოს 2019 წლისთვის დამტკიცებული, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ამას 2019-მდე მოახერხებს და 2017-ში საქართველოს ერთგვარი ბონუსიც ექნება ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხო ძალიან მოკლედ, რა დიყოფა შრომის ინსპექციის მუშაობის სპეციფიკა, როდესაც საზოგადოებისთვის ცნობილი იყოს. ერთი, ეს არის შრომის უსაფრთხოება, ანუ ჯანმრთელობასთან უსაფრთხოებას დაკავშირებული საკითხები, და მეორე ეს არის მწავედ დგას რეალურად. ეს არის შრომის უფლებები. შრომის უფლებებში იგულისხმება ასევე, რამდენად ექსპლუატირებულია დასაქმებული ან ტრაფიკინგი მსხვერპლი ან იძულებითი შრომის და მათ შორის შრომის კოდექსით გათვალისწინებული უფლებები. ჩვენ მუშაობთ ესე. პირველი, ამ ეტაპზე რახან არ გადავსვლართ სხვა ლეველზე შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ჭირდება შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით დამსაქმებლის ნებართვა, რომ შევამოწმოთ და შემდეგ რემონიტორინგი განვახორციელოთ, რამდენად შეასრულა, შეასრულა რეკომენდაციები, და შემდეგ არის ექსპლუატაციის ნაწილი, სადაც ჩვენ გეგმიურად და არაგეგმიურადაც, მათ შორის დასაქმებლის ნებართვის გარეშე ვამოწმებთ, რამდენად არის იძულებითი შრომის ან ტრაფიკინგის. თუმცა თავდაპირველად ხომ არ აჯობებდა ყოფილიყო ჩადებული სავალდებულო? რატო გივატონ, აი ამაზეც გაქცევას. შრომის უსაფრთხოება, შრომის უფლებების ამ შემთხვევაში იძულებითი შრომის და ვთქვათ ტრაფიკინგის განსხვავებით, ეს არ არის მარტო იურიდიული კატეგორია. ამაში მოიაზრება, ამაში ჩართულები არიან ექიმები, ტექნიკოსები, ძალიან ბევრი, ძალიან დაწვრილმანებულია ეს ყველაფერი. არ შეიძლება ერთ ადამიანმა იცოდეს მაგალითად როგორც სამშენებლო, ისე სამთო, მეტალურგიული და ასე შემდეგ სხვადასხვა სპეციფიკის სამუშაოები. ვიზრო კვალიფიკაციას თავისი სპეციფიკა. რასაკვირველია, მაგალითად რომ დავაკვალიფიციროთ რაღაცა შემთხვევა ტრაფიკინგად, ხო, უნდა ვიცოდეთ ტრაფიკინგის შემადგენლობა და ქონია რა, ცოტა ეს ბიუროკრატიული, ასე რომ ვთქვათ, საფეხურები ნაკლებად საინტერესოა იმ ადამიანებისთვის, ვინც ეხა უშუალოდ მუშაობს ასეთ მძიმე პირობებში. მე მაინტერესებს კონკრეტულად როდის უნდა ელოდონ ეს ადამიანები, რომ სახელმწიფო მათ დაეხმარებათ და იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომელიც ამას ითხოვდა და ვადებზე რეალურად 2019 წლამდე კიდე 3 წელი არის, ხო? ანუ ალბათ ამას ვერ დაველოდებით ასოცირების. არა, ეს აღნიშნე კიდეც მე, რომ ჩვენ ასოცირების შეთანხმება გვაძლევს რაღაცა ვადას, რომელსაც რაღაცა გავაკეთოთ და
წარმატებას მიგვაღწიო, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუნდაც საზოგადოების მომეტებული ინტერესიდან გამომდინარე და ის რომ საკითხი აქტუალურია და მათ შორის სახელმწიფო ამაზე ზრუნვა დაიწყო, თუნდაც იმით რომ გაუქმებული წარმოიდგინეთ საერთოდ დაკარგული უწყება აღდგა 2015 წელს. თუმცა ხა მე რო გითხრათ რომ სადღაც 2017 წლის რაღაცა მეორე ან მესამე კვარტალში გვექნება სულად აღჭურვილი შრომის ინსპექცია, ხო? ანუ ეს ვადები ჯერ არა სერიოზული არ იქნება იქიდან გამომდინარე, რომ ინსპექციასთან დაკავშირებით უდმივად მიმდინარეობს გარკვეული სახის კონსულტაციები. არ შეიძლება ინსპექცია და ეს უნდა აუცილებლად თქვა და საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ ინსპექცია არ შეიძლება დავამსგავსოთ მაგალითად იმ ინსპექციას რაღაცა რევიზიის სახით რო არსებობდა ადრე ძველ დროში საბჭოთა კავშირში ან 2006 წლამდე, რომელიც იყო კორუფციული ორგანო. შესაბამისად, ბევრგან, ბევრ საკითხში გვაქვს მოსაძებნი ოქროს შუალედები, მათ შორის ინსპექცია, რომელიც იქნება ძლიერი და ინსპექცია, რომელსაც სანქცირების უფლება ექნება მომავალში, რა სახის კონტროლის ქვეშ იქნება. ეს იქნება თუნდაც ერთ უწყება სამინისტროს დაქვემდებარებული კონტროლი იქნება, თუ მაგალითად სიტყვაზე როგორც პოლონეთშია სეიმის დაქვემდებარებაში, ანუ საკანონმდებლო ორგანოსთან. ანუ სტრუქტურულადაც ძალიან ბევრი ისეთი საკითხია, რომ იმდენ ისე უნდა დარეგულირდეს, რომ შემდეგ თუნდაც რა ვიცი ნებისმიერი პოლიტიკური ძალის ცვლილებამ ამ ინსტიტუტის გრადობა არ შეარყიოს და მით უმეტეს ეს არ უნდა გახდეს კონკრეტული ბიზნესმენის ან ბიზნესზე ზეწოლის ერთგვარი საშუალება, რომ იყო ეს თავის დროზე ეს. ძალიან ბევრი ისეთ საკითხია, რომელზეც მუშაობა აქტუალურად ძალიან ის აქტიურად მიმდინარეობს და მხოლოდ ინსპექციის თქვა სანქცირების უფლების მიცემა არ არის საკითხი, რომელიც გადაუწყვეტელია. დაგიბრუნდებით მე ახლა ლინასთან მაქვს შეკითხვა. თქვენს ერთ-ერთ მიმოხილვაში 2013 წელს შრომის კოდექსში შევიდა მინიმალური სტანდარტი შრომის უფლებების დამცავი, მაგრამ თქვენ თვლით, რომ ეს არ არის საკმარისი. რა სიტყვით კონკრეტულად? მოგესალმებით, მადლობა ამ თემის გაშუქებისთვის და ამ საკითხის არაერთხელ თქვენს ეთერში დაყენებისთვის. ჩვენ 2 წლის წინაც საუბრობდით მახსოვს ამ თემაზე. პრინციპში დისკუსია არასამთავრობო სექტორსა და საქართველოს მთავრობას შორის არის იგივენაირი და არანაირი არსებითი არც არგუმენტი შეიძლება ითქვას აღარ შემოდის ამ დისკუსიაში. ჩვენ საუბრობთ ერთ და იგივე პრობლემაზე. მათ შორის ჩვენ საუბრობთ ეხლაც იმაზე, რომ ცვლილებები, რომელიც ამდროულად განხორციელდა 2013 წელს, არ იყო ეფექტური. და მთავარი დასაბუთება, რატომაც არ იყო ცვლილებები ეფექტური, არის ის, რომ ამ პაკეტს, რომელიც იყო იმ დროისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და პოზიტიური, არ მოყვა აღსრულების ეფექტური მექანიზმები, რომელიც უნდა, როგორც უნდა ყოფილიყო მაგალითად შრომის ინსპექტორების დეპარტამენტი. ჩვენ მივიღეთ ძალიან სუსტი შრომის ინსპექცია, რომელიც დღეს პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არის მონიტორინგის ორგანო. სახელმწიფოს მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად რაღაცა ტიპის უწყება შეიქმნა, შეგვიძლია ძალიან ცხადად ვთქვათ, რომ სახელმწიფო შრომის უფლებების მონიტორინგს სამუშაო ადგილებზე არ აკეთებს. ეს არის ნებაყოფლობითი პროცესი. თუ დასაქმებელი თავად ჩაერთვა პროგრამაში, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება შევიდეს ეს უწყება, ეს თქვა სამუშაო ადგილის შესამოწმებლად და მიიღოს რეკომენდაცია, რომელსაც ან შეასრულებს, ან არ შეასრულებს დასაქმებელი. ამდენად მთავარი საკითხი სად გადის სახელმწიფო პოლიტიკის აღსრულება, ეს არის სწორედ მექანიზმი, რომელიც მისცემს საშუალება სახელმწიფოს კანონის დაცვა მოსთხოვოს დასაქმებელს. პრინციპში ძალიან მარტივ რაღაცაზე ვლაპარაკობთ, თუმცა ეს ძალიან მარტივი საკითხი, ამდენი ხანია ხდება დებატისაგან, ამდენი ხანია მთავრობა საუბრობს იმაზე, რომ ასჭირდება მეტი დრო, თუმცა აქვს ამგვარინება, მაგრამ თუნდაც ის მაჩვენებელი, რომელიც თქვენ დაიწყეთ დღევანდელი გადაცემა, მგონია, რომ სახელმწიფოს აღარ უტოვებს იმის ფუფუნებას, რომ აი ამ რეჟიმში გველაპარაკოს და გვითხრას ის, რომ ჩვენ ვმუშაობთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია საკითხი, თუმცა ყოველი ერთი დღე, რომელიც არ იღებს გადაწყვეტილებას ეფექტური ინსპექტირების მექანიზმის შექმნისა, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სივრცე, სადაც ადამიანები შეიძლება ყოველდღიურად დაიხუპონ და თქვენ იგივე რიცხვი, რომელიც დაასახელეთ ციფრი, უფრო სწორად 3 ბოლო დღეების მანძილზე შეიცვალა 4 ადამიანი არის გარდაცვლილი ბოლო 2 კვირის მანძილზე. ეს რა თქმა უნდა აჩვენებს იმას, რომ უსაფრთხოების საკითხები, არა მარტო უსაფრთხოება, თუმცა უსაფრთხოება და დაშავება გარდაცვლილება არის იმდენად მწვავე, რომ უბრალოდ არ გვიტოვებს საშუალებას, რომ სხვა საკითხებზე ვილაპარაკოთ. თუმცა ზუსტად იმიტომ, რომ ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა არის პირველადი საკითხი, ჩვენ სახელმწიფოს ვეუბნებით დღეს, რომ აქ და ახლა უნდა გაატაროს რეფორმა. მე ვიზიარებ იმას, რომ ბატონი ლევანირაზეც საუბრობდა, რომ ნამდვილად არსებობდა ძალიან დიდი ინსტიტუციური ჩავარდნა, დაკარგული იყო რეალურად მეხსერება, პროფესიის პრობლემაც იყო კომპეტენციის გამოცდილების პრობლემა, თუმცა სახელმწიფოს ერთი წელი, რაც იყო თავიდან ჩაფიქრებული, როგორც პილოტური რეჟიმი, რომელიც გაგრძელდა და ეხა ვიგებთ, რომ 2 წელი კიდე დიდი ხანი შეიძლება მოგვიწიოს ლოდინი, სახელმწიფოს არ გამოუყენებია ეფექტურად და ჩვენ დღეს ისე ვისმენთ, რომ მას კიდევ სჭირდება დრო იმისთვის, რომ ეფექტური დამოუკიდებელი ინსტიტუციური გარანტიების მქონე მექანიზმი შეიქმნას. როგორ შეიძლება მოხდეს ეს უფრო მოკლევადებში იქნება რაიმე
რაიმე ვთქვათ რჩევა კონდეთ. მე მგონია რომ სახელმწიფოს აქამდეც უნდა ემუშავა ამაზე და სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა რომ მიუხედავად იმისა რომ წელიწად ნახევარია და არა მარტო ეს პრობლემა არ დამდგარა არც ბოლო წელიწად ნახევარია ჩვენ გვაქვს ეს სტატისტიკა ძალიან დიდი ხნის მანძილზე სახელმწიფოს უნდა ქონოდა ძალიან კონკრეტული გეგმა როგორ აპირებდა ძალიან მალე ყისიერი საკითხების გადაჭრას ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე რომ ყისიერი საკითხის გადაჭრას კიდევ სჭირდება დამატებითი დრო და რა არის ეს საკითხი ის რომ მინიმუმ უსაფრთხოების საკითხებზე მექანიზმს ქონდეს მეტი ბერკეტი თუნდაც მას ქონდეს თანხმობის გარეშე შესვლის უფლება და მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება იყოს არა რეკომენდაცია არამედ ეს იყოს სავალდებულო ძალის მქონე გადაწყვეტილება ეს არის ის პირველადი თუმცა არასაკმარისი და არასრული რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ძალიან რთულია ჩვენ გავიაზროთ გავიზიაროთ სახელმწიფოს არგუმენტები იმაზე რომ ეს საკითხი კიდევ რაღაც ლუდინის რეჟიმში უნდა ჩავაყენოთ და პრინციპში სახელმწიფოს გეგმა ასე თქვა და დროითი საკითხი მიდის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების. სწორედ ეგ იყო ჩემ შემდეგი შეკითხვა შეგიძლიათ პირდაპირ გავწეთ პასუხი. კი ბატონო, ბატონო ლევანი საუბრობდა იმაზე რომ ეს საკითხი არის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების და დღის წესრიგის ნაწილი ევროკავშირის მესიჯები საქართველოს მიმართ არის აბსოლუტურად ცხადი ევროკომისიაც პირდაპირ მეუთითებს ბოლო ანგარიში საქართველოს რომ უნდა შექმნას მექანიზმი რომელიც იქნება ეფექტური იქნება აღჭურვილი მექანიზმებით რომ ნამდვილად დამსაქმებელმა შეასრულოს ის რაც მას კანონით ევალება და არაფერი უფრო მეტი. ძალიან ცხადია რეალურად ევროკავშირის მესიჯები. ბატონ ლევანი საუბრობდა იმაზე, რომ ეს არის გარდაუვალი პროცესი და ნამდვილად სახელმწიფო თუ ამ ეს თქვა სწორებას გააკეთებს ევროკავშირზე, მას არ გამოუვა რომ არ შექმნას შრომის ინსპექტორების დეპარტამენტი. თუმცა მთავარი კითხვა არის, როდის უნდა შეიქმნას ის და ჩვენ უნდა მივებათ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას, რაც მნიშვნელოვანი წყაროა სახელმწიფოს ზეგავლენის და ერთ მთავარი წყარო რატომაც ეს რეფორმები შეიძლება რომ აც სტრაფა წარიმართოს არის წორე და შეთანხმება, თუმცა სახელმწიფო არ ხედავს უფრო მნიშვნელოვანს, რაც არის რეალური საჭიროება მისი მოქალაქეების უფლება, იცოცხლონ ჯანმრთელ და უნებელ გარემოში გააგრძელონ სამუშაო. ეს არის მთავარი საკითხი, რომ სახელმწიფო უნდა მიებას არა ბადას, რომელიც და ეს ბადა როცა დადგება, იძულებული იქნება რომ ნამდვილად რაღაცა შეიქმნას, მაგრამ არ გვაქვს ფუფუნება დაავალოთ ამას, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ ორ კვირაში შეიძლება 4 ადამიანი სამუშაო ადგილზე გარდაიცვალოს და სახელმწიფო ისევ დამუშავების მოლაპარაკების კოსეის რეჟიმშია და სწორებას აკეთებს არა საჭიროებაზე ადამიანების, არამედ ვადებზე, რომელიც უბრალოდ მას აყენებს რაღაც მდგომარეობაში. აქ ალბათ უნდა შემოვიყვანოთ აუცილებლად სახელმწიფოს პოლიტიკური ნების საკითხი. როცა მთავრობა ახალი მართველი გუნდი 2013 წლიდან ამბობდა რომ შრომის უფლება არის მისი პრიორიტეტი და პირველი რეფორმა რომელიც გატარდა შრომის კოდექსში იყო პოზიტიური, ჩვენ ველოდებოდით რეალურ რეფორმებს ამ ნაწილში, როგორც იქნებოდა ახსრულების ბერკეტები და სხვა. პოლიტიკური ნების დამადასტურებელი არის სწორედ არსებითი გარდაქმნა რაღაც საკითხების და ამას არ შეიძლება დაჭირდეს 2013 წლიდან კიდევ ამდენი პერიოდი და სწორედ როცა სახელმწიფოს აქვს პოლიტიკური ნება, მან უნდა მოახერხოს მაქსიმალურად რესურსების მობილიზება და საქართველოს მხარს უჭერს ძალიან ბევრი ორგანიზაცია, მათ შორის ფინანსურად, ეს არის ევროკავშირი, ეს არის შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, სახელმწიფოს აქვს ყველა პირობა იმისთვის შექმნილი, რომ მან ეს საკითხები დროულად გადაჭრას და გადაწყვეტოს, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს პროცესი ძალიან ჭიანურდება და რასაც ბატონი ლევანი საუბრობდა, ეს არ არის ერთადერთი არგუმენტი სინამდვილეში, რატომაც არ იქმნება შრომის ინსპექცია, ეს ინსტიტუციური ჩავარდნა, ცოდნის არარსებობა და ასე შემდეგ. მთავარი პრობლემა ეს არის მთავრობის ეკონომიკური ხედვა, რომელიც არ გარდაქმნილა არსებითად, რომელმაც შეიწირა თავის დროზე შრომის უფლებების დაცვა, რომელიც დღესაც იწირავს შრომის უფლებების დაცვას და მათ შორის კონკრეტულ ადამიანებს სახელებით და გვარებით და თავიანთი პირადი ისტორიებით. ასე რომ ეს არის სახელმწიფოს ეკონომიკური პოლიტიკის პრობლემა და საქართველოს ევროპის ეკონომიკური გუნდი, რომელიც არ იღებს გადაწყვეტილებას, რომ გარდაიქმნას შრომის პოლიტიკა. და ეს პრინციპში დამსაქმებელთა ამის მიზეზი იყოს, თქვენ როგორ ფიქრობთ? საქართველოს მთავრობა ამ შემთხვევაში, როგორც პრემიერ-მინისტრი და მის ერთ-ერთი ბოლო გამოსვლა, რომელიც აპელირებს იაფმუშა ხელზე, ისინი საქართველოს მოქალაქეებს ისევ ამ კონტექსტში ხედავენ და იგივე მათი დამოკიდებულება დამსაქმებლებთან, რომლებიც არიან ერთ-ერთი მხარე სოციალური პარტნიორები ამ პროცესში, მათ აქვს რა თქმა უნდა, თქვათ, ვიდრე დასაქმებულები. აბსოლუტურად ერთ-ერთი წინა გადაცემაში ბატონ ლევანი და იმასე რომ ბიზნესის მიმართ რაღაც ტიპის გადაწყვეტილებების მიღების უფლებას ვერ მივცემთ ადამიანებს, რომელთაც არ აქვს სათანადო კვალიფიკაცია. თუ არასწორად ვაკეთებ თქვენს გამოსვლაზე რეფერენს მითხარით, თუმცა თქვენ თავი მესიჯი იყო ის, რომ ადამიანებს, რომელთაც არ აქვს ჯერ ცოდნა ინსპექტორის, მათ ვერ ვანდობთ ბიზნესთან მიმართებით მიიღონ არაკვალიფიციურ გადაწყვეტილებები, თუმცა დღეს გვაქვს მოცემულობა, როცა კი ბატონო სახელმწიფო ამას არ აკეთებს, მაგრამ ბიზნეს ანდობს ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და ეუბნება რომ თქვენ კეთილი
დინების მიხედვით გადაწყვიტეთ, გინდათ თუ არა დაიცვათ ჯანმრთელობა და უსაფრთხოება. ამიტომ ეს პრიორიტეტები ძალიან ცხადია. როგორ აკეთებს სახელმწიფო ამ პრიორიტეტებს? მე მგონია, რომ ის აქცენტს აკეთებს სწორედ დასაქმებულებზე, ბიზნესზე და არა ადამიანებზე, არა იმ დასაქმებულებზე. კი, ეს არის მთავარი არგუმენტი, რომელიც საჯაროდ რატომღაც აღარ განიხილება, თუმცა მნიშვნელოვანი ამაზე ვისაუბროთ და ეს აკითხები დაისვას, მოხდეს დისკუსია და გაბათილდეს, რადგან ეს არის რეალურად ის მთავარი მიზეზი, რატომაც არ იქმნება ინსპექტორება, თუმცა არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, იმ პრობლემებს, რომელზეც ბატონი ლევანი საუბრობდა. ერთი შეკითხვა აუცილებლად უნდა დავსვათ გადაცემის დასრულებამდე. ბატონ ლევან, ეხლა ინფორმაცია, რომელიც ასე ვთქვათ, ინსპექტორების შემდეგ არის გამოდის კონკრეტული კომპანიიდან, არის დახურული. და ეს არ არის საჯარო, რაც ერთ-ერთ ასე ვთქვათ, ხარვეზად არის მიჩნეული. მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ გადაერთვება ინსპექტირება დაუყოვნებლივ შემოწმებაზე, არ გავაფრთხილებთ კომპანიებს, რომ მათთან შევდივართ შემოწმებაზე, მოიხსნება თუ არა ავტომატურად ეს შეზღუდვა და გახდება თუ არა საჯარო, ვთქვათ, ადამიანებისთვის კონკრეტული ინსპექტირების შემდეგ. კი ბატონო, კი პასუხებთ მაგაზე და აი ჩემს ციტირებასთან დაკავშირებით მოკლე კომენტარს გავაკეთებ, რომ წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენმა ინსპექტორებმა მოახერხეს, რომ როგორც უსაფრთხოების მიმართულებით მათი დასკვნები ყოფილიყო საკმაოდ კომპეტენტური და დღეს გვაქვს ჩვენ ეს შედეგი, თუნდაც აი კვალიფიციის ამაღლების და რა თქვა აი ხელა პრაქტიკული გამოცდილების შეძენის შემდეგ. თუმცა როცა მე ის კომენტარი გავაკეთე კონკრეტულად უფლებების ნაწილში ბიზნესის შემოწმებაზე და სიმართლე რომ გითხრათ, საუბრობდი იმაზე, რომ ოქროს შუალედი არის თუნდაც აი სანქციების მომენტზე მოსაძებნი, რომ ჩვენ ვიცით შრომის კოდექსი ყველა ნაპრალს, რაც კანონში არის, ვერ აავსებს. შესაბამისად, ამასთვის არის სამოსამართლო სამართალი, არსებობს უზენაესის პრაქტიკა და წელიწად ნახევრის განმავლობაში ადამიანს და დღეს ჩვენ ყავს 25 ინსპექტორი, მოუთხოვოთ როგორც სასამართლო პრაქტიკის, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით ტექნიკური რეგლამენტების, შემდეგ რაღაცა სისხლის სამართლის განხრით ცოდნა. წელიწად ნახევარში ძართულია, შეიძლება ერთ საბაკალავრო პროგრამა გამოგვიდეს. თუმცა არასამთავრობოები, როგორც სერვისის მიმწოდებლები ხომ შეგიძლიათ გამოიყენოთ, თქვა ეს რესურსი ხო შეიძლება იყოს გამოყენებული. ჩვენთვის ნებისმიერი ორგანიზაცია, როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო, პირიქით ყოველთვის ღია ვართ. იმასთან დაკავშირებით, რომ მოგვესით რეკომენდაციები, დაგვიდექვით ხარში, იმიტომ რომ ეს ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია და ანუ რაც შეეხება ჩვენს კითხვას, რაც შეეხება თქვენს კითხვას, რატომ არის ეს არის სუფთა ალბათ იურიდიული განმარტება, რატომ არის ეხლა არასაჯარო კონფიდენციალური დასკვნა. ამ ეტაპზე იმ პროგრამის მიხედვით, რაც ქონდა, ხო, არის დამსაქმებლის ნება, თავარი ფაქტორი, რომ მოხდეს უსაფრთხოებასთან დაკავშირებით შემოწმება. თუ ლაპარაკი გვაქვს იმაზე, რომ გვინდოდა ინსპექციის ამუშავება და გვინდოდა ამ ადამიანებისთვის კვალიფიკაციის ამაღლება და გამოცდილების მიცემა, არც ერთი დამსაქმებელი არ დათანხმდებოდა რაღაც სავალდებულო ინსპექციას იმ პირობებში, როდესაც 9 წელს არ არსებობდა, ხო? შესაბამისად, საჭირო გახდა, რომ დამსაქმებლებს არ შექმნოდათ რაც ზედმეტი რეგულაცია, იმითი რომ ჯერ თქვენ ჩვენ დავაწერეთ. ეს ახლა ვიცით რა ხდება. მე ვკითხულობ მომავალში. მომავალში თუ იქნება შრომის ინსპექცია სავალდებულო, შესაბამისად ჩვენ გეგმიურად ან არ გეგმიურად შევაუწოთ კომპანიებს. საერთაშორისო გამოცდილება არის, რომ ეს ინფორმაცია მიეწოდებათ სოციალურ პარტნიორებს. მაგალითად, ეს ხდება პორტუგალიაში, ეს ხდება საფრანგეთში, ეს ხდება იგივე პოლონეთში, რომელსაც საუკუნოვანი გამოცდილება აქვს ამასთან დაკავშირებით, სოციალურ პარტნიორებს, ანუ გულისხმობ პროფესიულ გაერთიანებებს და დამსაქმებელთა ასოციაციებს, ეს ინფორმაცია მიეწოდებათ. კი ბატონო, როცა ეს არის, ანუ როცა ნებაზე აღარ არის და ჩამოკიდებული, ანუ ავტომატურად შესაბამისად, როცა გადავალთ უკვე სავალდებულო შემოწმებაზე, ავტომატურად ეს გულისხმობს, რომ თქვათ გახდება ეს ინფორმაცია თუნდაც პროპკავშირების და ასე შემდეგ. ეს ხდება, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა და პრინციპში მე პირადად ამ პრაქტიკას ვიზიარებ, როდესაც უკვე სავალდებულოა რაღაცა და მინიმუმ სოციალურ პარტნიორებს მაინც უნდა იცოდნენ რა სახის დარღვევები გამოვლინდა. თუმცა ახლა შემიძლია დაგიდასტუროთ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ექსპლუატაციას ან შრომის რაღაცა უძულებით შრომას ან სიტყვაზე ტრაფიკინგთან გვაქვს საქმე, ხო? თუ დანაშაულის ნიშნები აღმოჩნდა და ჩვენმა ინსპექტორმა თავის დასკვნაში დაადგინა, რომ კი, აქ ტრაფიკინგის ნიშნები, ამას ჩვენ გამოძიებას გადავცემ და თუ კი იქ განაჩენი დადგება, სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყება და შემდგომ განაჩენი გამოვა სასამართლოში, ეს საჯარო არის შესაბამისად
ამასთან დაკავშირებით მსგავსი პრობლემა არ იქნება. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მიზანი იმისა თუ რატო უნდა ყოფილიყო ეს დასკვნები არასაჯარო იყო ძალი ძალიან მარტივი, რომ თავდაპირველ ეტაპზე 2015 წლის რაღაც ივლისში ვერც ერთ დამსაქმებელს ვერ მოუტანით ერთ არგუმენტს მაინც, რომ რაღაც 9 წლიანი წვეტის შემთხვევაში უცბად ესე ჰაერზე ჩვენ ყავს ძალიან ესეთი წარმატებული და მაგარი ინსპექტორები და მოდი პირველივე დღესვე შემოვა, დაგაჯარიმებს სასწრაფოდ არ დაგაჯარიმებს და ისე რეკომენდაციას მოგცემ და მე ამას ცელს ქვეყანას მოზდებს. ანუ არის თუ არა ეს არგუმენტი, ლინა? კითხვა ხოლმე. მეც მინდოდა ამ საკითხზე მესაუბრა. ეს არის ახსნა საქართველოს მთავრობის ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს ეს ახსნის ამ პროგრამის დახურულობას, თუმცა მგონია რომ ეს არ არის სწორი. ერთი რომ ის ყველა შემთხვევაში უნდა იყოს სოციალური პარტნიორებისთვის საჯარო ეხლაც ამ შემთხვევაშიც, მაგრამ უფრო მეტიც ჩვენ მგონია რომ ის უნდა იყოს ღია ინფორმაცია. და ეს არის არაკონსტიტუციური, როგორც დღეს პროგრამაში ეს საკითხი არის დაწერილი და რეგულირებული. ანუ ეს არის ავტომატური დახურულობა, რასაც პროგრამა ითვალისწინებს, რაც არის საქართველოს კონსტიტუციის წინააღმდეგი. ჩვენ დღეს დავაობთ საქალაქო სასამართლოში და ვითხოვთ ამ აქტების გაუქმებას, სწორედ კონსტიტუციასთან წინააღმდეგობის გამო, რამდენადაც ვამტკიცებთ, რომ ინფორმაცია, რომელსაც ქმნის სახელმწიფო უწყება, რომელიც არის დაცული სახელმწიფო უწყებაში, არის კონსტიტუციური სტანდარტი, ის არის ღია და მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა დაიხუროს, თუ კონკრეტულ შემთხვევაში ის არის საიდუმლო შინაარსის შემცველი. ანუ არავის ინტერეს, ბატონო ლევან, არ მიადგებოდა ზიანი, თუ ის კომერციული საიდუმლოების შემცველი ინფორმაცია იქნებოდა, თქვენ შეგეძლოთ დაგეხურათ, ის უბრალოდ ამას აქვს თავისი პროცედურა, ამას აქვს თავისი წესი, სტანდარტი და ტესტი. უბრალოდ მაგაი მარტივა ჯანდაცვის სამინისტრომ საქმე თქვა, რომ ავტომატურად არის დახურული, რაც არის არასწორი და მგონია, რომ ეს უნდა შეიცვალოს მათ შორის თანხმობის თუ თანხმობის გარეშე მოხდება შესვლა ინსპექტირების. და კიდევ ერთი საკითხი მინდა, რომ აუცილებლად აღვნიშნო, თუ გვაქვს დრო. ძალიან სწრაფად უჩანანვაშულია. ძალიან მოკლედ, კი ბატონო, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შრომის ინსპექტირებას უნდა მიეცეს დაშვება და მას უნდა მიეცეს, ასე ვთქვათ, დაჯარიმების თუ პრევენციის თუ სხვადასხვა ღონისძიების განმტკიცების გარდაში მოქმედებისთვის. ჩვენ დღეს ყავს ამგვარი უწყებები, რომელთაც აქვთ მათ შორის დაჯარიმების უფლებამოსილება, მათ შორის აქვთ უფლება გააჩერონ საწარმოსრულო და ნაწილობრივ და ასე შემდეგ. ეს არის ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო, რომლის მანდატი სწორედ ჩახტებზე და მაღაროებზე ვრცელდება. ასევე ყავს საქალაქო ზედამხედველობის სამსახურები, რომლებიც მშენებლობების კონტროლს აკეთებენ. თუმცა გარდაცვალების რიცხვი ყველაზე მაღალი არის მშენებლობებზე ზუსტად. ორივე ამ უწყებას აქვს ეფექტური ბერკეტები, თუმცა თავარი კითხვა დგას ასე: იყენებენ თუ არა ისინი ამ ბერკეტებს და აღწევს თუ არა ეს ბერკეტები მიზანს? ამდენად ბუნებრივია შრომის ინსპექტირების აღჭურვა. ეს არის ერთი ეტაპი ამგვარი მექანიზმებით და ბერკეტებით, თუმცა ეს არანაირი გარანტია არ არის იმის, რომ ნამდვილად შრომითი უფლებები გამოსწორდება და სიტუაცია შეიძლება. უკვე არსებობს ამგვარი მექანიზმები და ისინი ამ უფლებამოსილებას ან არ იყენებენ, ან იმდენად დაბალი არის ჯარიმები, 500, 1000, 5000 ლარი მაქსიმუმ, არანაირ შედეგს ეს ჯარიმები არ აღწევს. ამიტომ მთავარი საკითხი და წეღანაც ვახსენე, ეს არის სახელმწიფოს პოლიტიკური ნება, რომელიც სამწუხაროდ არ ჩანს და მხოლოდ ინსპექტირების შექმნა და მექანიზმების მიცემა მისთვის ამგვარი პოლიტიკური ნების ფორმირების გარეშე არანაირი გავლენის მომხდენი არ შეიძლება იყოს. ამდენად სწორება უნდა გავაკეთოთ პოლიტიკური ნების ფორმირებაზე. ჩვენ გვჭირდება მართველი გუნდი, რომელიც დაინახავს იმას, რომ დასაქმებულთა უფლებები არის ამ ქვეყნის მოქალაქეთა უფლებები და შრომის უფლება, რომელიც არის კავშირში მათ შორის სიცოცხლესთან არის მნიშვნელოვანი და დაცვის ღირსი ღირებულება. ამ წუთებში თბილისში ორდღიანი საერთაშორისო კონფერენცია იმართება თემაზე: ბიზნესი და ადამიანის უფლებები, გამოწვევები და პერსპექტივები საქართველოში. დიდი ენერგეტიკული და სტრუქტურული პროექტების ფონზე სხვა ქვეყნების მსგავსად საქართველოსიც მრავალი ხარვეზი გამოიკვეთა ბიზნეს სექტორში ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით და ჯერჯერობით ბიზნეს ინტერესებსა და ადამიანის უფლებათა საჭიროებებს შორის ბალანსის დაცვისთვის კმედითი ღონისძიებები არ განხორციელებულა. კონფერენციაზე ბიზნესისა და ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სამოქმედო გეგმის საკითხებსაც განიხილავენ, ასეა ნათქვამი განცხადებაში. კონფერენციის ერთ-ერთი ორგანიზატორი უჩა ნანუაშვილია, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება Skype-ის საშუალებით. ბატონო უჩა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ შეძელით ჩვენთან დაკავშირება და რა თქმა უნდა პირველი კითხვა იქნება კონკრეტულად რა თემებს შეეხეთ დღევანდელ კონფერენციაზე. ეს არის პირველი კონფერენცია საქართველოში, რომელიც ეხება ბიზნეს და ადამიანის უფლებებს. ჩვენ გვინდოდა ყველა ის ორგანიზაცია, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ხელისუფლების წარმომადგენლები, პროფკავშირების წარმომადგენლები შეგვეკრიფა და გვესაუბრა იმაზე, თუ რა გამოწვევები არსებობს ამ სფეროში. სახელმწიფო არა მხოლოდ უნდა წაახალისოს ბიზნესი და უნდა შეუქმნას გარკვეული პირობები, რომ თავისუფლად ოპერირებდეს ბიზნესი, არამედ ასევე გარკვეული ვალდებულებებიც უნდა არსებობდეს
იმ ხრივ რო ქვეყანაში თუნდაც შრომის უფლებების დაცვის კუთხით, შრომის საფრთხეების დაცვის კუთხით მდგომარეობა იყოს სათანადო. ამ ხრივ მე ვფიქრობ, რომ გამოწვევები ნამდვილად არსებობს და ჩვენ მოვისმინეთ არაერთი გამოსვლელისგან თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მდგომარეობა შეიცვალოს. ზოგადად ამ ხრივ პრობლემები ნამდვილად არსებობს, სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ თემებზე მუშაობა და ზოგადად ამ მიმართულებით ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მუშაობას, რომ შეიქმნას სპეციალური სამოქმედო გეგმა, რომელიც ბიზნესს გარკვეულწილად გახდის ვალდებულს ადამიანთა დაცვის სტანდარტები გაითვალისწინოს საკუთარ მუშაობაში, მათ შორის ერთ საკითხები, როგორიც არის შრომის უსაფრთხოების საკითხები და სხვა. ბატონო, ჩა როგორია ბიზნეს სექტორის განწყობა, აი მით უმეტეს იმ ფონზე, რა ფონზეც ახლა მიმდინარეობს კონფერენცია. Თუ შეინიშნება მზაობა შრომითი ინსპექციის არსებობისკენ? ეს შეიძლება ითქვას, რომ შრომის ინსპექციის თემა ერთ-ერთი მთავარი თემა არის, რომელიც წითელ ხაზად გასდევს ამ კონფერენციასაც და ზოგადად ეს თემა, მე ვფიქრობ, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ქართული საზოგადოების და სახალხო დამცველის ერთ-ერთი პრიორიტეტული მოთხოვნა იყო. შესაბამისად, ის პროგრამა, რომელიც არის შექმნილი, რა თქმა უნდა, სერიოზული პრობლემები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პროგრამა ვერ ახორციელებს სრულად იმ მისიას, რომელიც შრომის ინსპექციის ეს უნდა ეკისრებოდეს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე ჩვენ ართვლით, რომ ჩვენი რეკომენდაცია, რომელიც უკვე 3 წელია გრძელდება და ის მიზნად ისახავს სრულ შრომის ინსპექციის შექმნას, მათ შორის შესაძლებლობას, რომ ყველა დაცემულების ინსპექტირება შეძლოს ამ ორგანომ, ისევე როგორც მოამზადოს ანგარიშები და რეკომენდაციები გახადოს სავალდებულო და შეუსრულებლობის შემთხვევაში იყოს გარკვეული სანქციების მექანიზმი. ეს რეკომენდაცია კვლავ რჩება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ახლა მაინც, როდესაც საზოგადო და ხედავს ამ პრობლემის სიღრმეს, როდესაც ყოველ 2-3 დღეში ერთხელ რეალურად სადღაც ვიღაც ყდება ან სახიჭრდება. იმის გამო, რომ ქვეყანაში არ არსებობს ასეთი მექანიზმი ინსპექტირების, არ არსებობს პრევენცია ზოგადად და პრობლემებს კიდე უფრო მეტად ყარდება. რა თქმა უნდა, ეს პრობლემები რჩება და აქედან გამომდინარე, ჩვენც არის მნიშვნელოვანი, რომ ინსპექცია შეიქმნას, რეალური შრომის ინსპექცია, და ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ქართული საზოგადოების მეფიქრობ. სხვანაირად, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოდის ის, რომ ჩვენთვის ეს მხოლოდ ციფრებია, მხოლოდ სტატისტიკა, როცა გვესმის ინფორმაცია, რომ სადღაც ვიღაც გარდაიცვალა სამუშაო ადგილზე, სადღაც ვიღაც დასახიჭრდა და რეალურად არ იცვლება და პოლიტიკურად 100 მეტი ადამიანი არის სამწუხაროდ ამ ტრაგედიის მსხვერპლი. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ პირველ რიგში სწორედ შეიქმნას შრომის ინსპექცია და იმედია ახლა მაინც, როდესაც ახალი პარლამენტი იკრიბება და მთავრობის დაკომპლექტება მოხდება ახლიდან, ეს თემა იქნება კიდევ ერთი მთავარი თემა, რომელზეც ყველა საზოგადოების ყოველი ფენა, ყოველი წარმომადგენელი, მათ შორის ბიზნესიც მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ რეალურად ამოქმედდეს ეს ინსტიტუტი. უგრძესი მადლობა, ბატონო, ეს ჩვენ ამ თემებს აუცილებლად მივდევთ თან, აუცილებლად დავრუნდებით ხოლმე და იმედია, რომ არაერთხელ გიხილავთ ჩვენთან ეთერში, ასევე ჩვენ საგამოძიებო თემებიც გვაინტერესებს, როგორ სრულდება ხოლმე გამოძიებები კონკრეტულ შემთხვევებთან დაკავშირებით. რეალური სივრცე ყოველთვის აქტიური ამ თემების მიმართ, ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის. შრომის უფლებებსაც ეხება ასევე თემა, მასალა, რომელიც ბათუმიდან მივიღეთ. ბათუმში მშენებლობაზე დასაქმებული ადამიანები შრომის ანაზღაურებას ითხოვენ და პროტესტის ნიშნად მუშაობას წყვეტენ. ეს მშენებლობა ბათუმის მერიის პროგრამა IAP-ის სახლის სტანდარტული საცხოვრებელი თანაქალაქელების ფარგლებში მიმდინარეობს. ბათუმის მერიამ 4 საცხოვრებელი კორპუსის აშენება ტენდერში გამარჯვებულ აზერბაიჯანულ კომპანია Convert Georgia-ს დაუკვეთა, რომელსაც ავასის სახით 1,653,785 ლარი უკვე ჩაურიცხა. მისი ქვეკონტრაქტორი კომპანია ŠPS Bejan Gundadze-ს კი სამშენებლო სამუშაოები უნდა შეესრულებინა, რაც მშენებლობისთვის საჭირო მუშახელით და ინვენტარით უზრუნველყოფას გულისხმობდა. თუმცა აზერბაიჯანულმა კომპანიამ შესრულებული სამუშაოები არ აანაზღაურა, მან ამ დროისთვის მხოლოდ 2 კორპუსის საძირკველი ააშენა და სამუშაოებიც შეჩერებულია. გაურკვეველი ვადით. ნახოთ ვიდეო, რომელიც რეალური სივრცის კორესპონდენტმა მარიამ კეკელიძემ გამოგვიგზავნა ბათუმიდან, ის ამ ადამიანებს გაესაუბრა სწორედ, რომლებიც უკვე რამდენიმე თვეა ხელფასის გადახდა სიტყვენ. 2 თვე ვიმუშავეთ და 7 თვე გვალოდინებენ უკვე რა. არა გვიღია, საერთოდ ერთხელ დაგვირიცხეს რაღაც ძალიან ცოტა ნაწილი. მას შემდეგ არა გვიღია. და დაახლოებით რა თანხიდან გაქვს ასაღები? 2000 ლარი. ხოლოდ მე და არის ალბათ 9-10 მუშა კიდე. ვაპირებთ, რომ თუნდაც სამართალ დამცავებთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩემ ნაშრომს ვერავის ვერ დაუტოვე. ასე ამაზე მაგარ წვიმაშიც მუშაობდით რომ? ვიყავი დაცვის თანამშრომელი. 2 თვის ავიღე, 6 თვე ვიმუშავე, 4 თვის ასაღები მაქვს. 1200 ლარი. საუდი ობიექტს. პირველ აგვისტოს დავანებე თავის ამუშავოს, ხელფასი არ მომცეს.
დღეს მოგცემთ, ხვალ მოგცემთ, ერთ თვეში მოგცემთ, ვის ბოლოს, კვირის ბოლოს არ დაიდია. არავინ პატრონი არ არის აქა, აკეთებს მერე ამ იმას ობიექტს. ჯერ არავის არ მოუკითხავს, რომ ხელფასი აღებული გაქვთ, ან იმუშავე რა გაქვთ, გაკეთდა რა არ გაკეთდა, არავინ მოსწრებს და გარა. ახლა ეთერშია სწორედ ბატონი ბეჟან გუნდაძე, რომელიც ამ კომპანიის დირექტორი გახლავთ. ბატონო ბეჟან, მოგესალმებით. მოგესალმებით. რატომ ვერ მოხერხდა მუშებისთვის ანაზღაურების გაცემა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგესალმებით ტელემაყურებელს. წარან მოუსმინეთ თქვენ გადაცემას. შრომის კოდექსზე იყო ლაპარაკი. ჩვენი შრომის უფლებები დარღვეულია, რა თქმა უნდა. 7 თვეა ხელფასები არაა გაცემული. რატომ ვერ გაიცა? არ გადმოგირიცხათ კომპანიამ, რომლის ქვეკონტრაქტორის თქვენ ხართ, თუ რასთან არის საქმე? მე ვარ შემსრულებელი. დამკვეთი ფირმა იყო აზერბაიჯანული კომპანია კონვერტ ჯორჯია. პირველი საძირგველი რომ გავაკეთეთ, გადმოგვირიცხეს ალბათ 34%. დანარჩენი გითხრესო მეორე საძირგველსო გააკეთებთ, თან დათომით გადმოგირიცხავთ. მეორე საძირგველის გავაკეთეთ და მოგვაწყვეს. ტელეფონზე ეხმიანებოდით, ტელეფონების გაგვიტიშეს, ალბათ აურთქლდნენ. მარტო ჩვენზე მოსაცემი არის 17700 ლარი, საერთო ჯამში არის 20000 ლარი, რომელსაც დარღვეულია ჩვენი შრომის უფლებები. და ძალიან გთხოვთ, რომ ამას ყურადღება მიაქციოს ჩვენმა თავრობამ, ჩვენმა ქალაქის მერმა. კონკრეტულად რა სთხოვთ ქალაქის მერიას? აი ძალიან საინტერესო სწორედ ეს გახავთ, იმიტომ რომ თქვენ ჰქონდათ კონტრაქტი კონკრეტულ კომპანიასთან. როგორ უნდა ჩაერიოს ახლა ქალაქის მერია და როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას? აი მოსაგვარებელი, ჩვენ უნდა დაგვეხმაროს ჟურნალისტებმა და უნდა დაგვეხმაროს მერიამ. მერიამ 2 მილიონი რო გადაურიცხა აზერბაიჯანულ კომპანიას, ხომ ვალდებულია რომ მოიკითხოს აგერ მუშების ფული მისაცემია და ჩვენ აგერ დავრჩით თავის უფულოდ, რა ასე ვთქვა. არის თუ არა მერია საქმის კურში თქვენ პრობლემასთან დაკავშირებით და რა ღონისძიებებს გეგმავს? რა თქმა უნდა, ქალაქ მერიაში ჩვენ ვიყავით, მერიაში გითხეთ, ჩვენ არაფერს საქმის კურში არა ვართ, უნდა მიმართოთ დამკვეთ კომპანიას. დამკვეთ კომპანიას რომ მიმართავთ და რომ მოიყვანდეთ თბილისში კონდე მაგათ ოფისი, ვაწყუებდა რომ მერიას ფული არ გადმოურიცხა. თუ არა და მერიას კონდა 2 მილიონამდე ჩარიცხული ეს ფული. ანუ თქვენ ერთმნიშვნელოვნად ამბობთ, რომ ეს პრობლემა არის მხოლოდ იმ კომპანიის, ეს თანხარი იმ კომპანიის ასანაზღაურებელი, რომელსაც ახლა ვერ პოულობთ. ანუ ეს კომპაქტ ჯორჯია, თუ არ ვცდები, აზერბაიჯანული კომპანია. ხო, კონვერტ ჯორჯია, რომელიც თქვენ ამას ადასტურებთ. დიახ, კონვერტ ჯორჯია და მაგის დირექტორის მოადგილე, მე მგონი ქართველი ბიჭი არის, აქ ბათუმელია. ვეხმიანებით ტელეფონის გაგვიტიშა, კონტაქტზე არავინ არ გამოდის. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ბეჟანი იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ ეთერში. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ ამ პრობლემას თვალყურს და აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას და იმედია ყველაფერი მოგვარდება. დღეს ჩვენ მხოლოდ შრომის უფლებებზე და აუნაზღაურებელს რომაზე ვლაპარაკობთ. თუმცა ბათუმის მერიის პროგრამას IAP-ის სახლის სტანდარტული საცხოვრისი დედაქალაქელებს აუცილებლად დაუბრუნდებით და უკვე ბათუმის მერიასთან გავარკვევთ, თუ როგორ ფიქრობენ ამ და სხვა პრობლემის მოგვარებას, როდის დასრულდება იმოთხი კორპუსის მშენებლობა, სადაც ბათუმის მოსახლეობა მრავალწლიანი კრედიტის აღების შემთხვევაში სახლის ყიდვას შეძლებს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ